ჩვენი პოლიტიკური ძალა მე პირადად სწორედ პროგრამის რეალურად ამაღლება და ამ შემთხვევაში 2008 წლის აგვისტოს ტრაგიკული ომის შემდეგ. ვიცია რომ შექმნილი ვითარებიდან გამოსავალს როგორ ხედავთ? სტუდენტობა ყოველთვის იყო აქტიური საქართველოსში და თბილისში განსაკუთრებით და დღესაც ჩვენ ვგრძნობთ რომ ძალიან დიდი ინტერესია პოლიტიკური პროცესების მიმართაც. პირველ რიგში ჩვენ გვინდა რომ ჩვენ ახალგაზრდობას ჰქონდეს ხარისხიანი განათლება, სწორედ ამიტომაც ავირჩიე დღეს ფილიპე გოგიჩაიშვილის სახელობის უნივერსიტეტში ინსტიტუტში შეხვედრა. რამდენიმე დღის წინ ჰქონდა თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სტუდენტებთან შეხვედრა და ეს არის სწორედ ის რითიც ჩვენ კონტაქტში ვართ ახალგაზრდებთან, სტუდენტებთან.